Შუალედური არჩევნების თარიღი ახლოვდება და რა ხდება გორში. Აი, ამაზე უნდა ვისაუბროთ ნომერ 32 გორის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ლევან ისაკაძე გახლავთ ჩვენი სტუმარი. ლევან, მოგესალმებით, მადლობა იმისათვის, რომ დრო გამონახე. Ეხლა როდესაც აი ყველაზე აქტიური მუშაობა მიმდინარეობს მესმის და მოხვედი გვესტუმრე იმისათვის, რომ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ დეტალურად აუხსნათ ის პროცედურები, რომელიც უნდა გაიარონ. Თუმცა, სანამ ამ პროცედურებზე გადავიდოდეთ და სანამ ამ პროცედურებზე ვისაუბრობთ, მე მინდა პირველ რიგში ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ აი ბოლო დროს ეს ძალიან გავრცელებული იყო და ხშირად ვსაუბრობდით ხოლმე იმაზე, რომ გორი კასპის მაჟორიტარად იყო მხოლოდ ერთი კანდიდატი წარდგენილი. Ეს არის შეცვლილი და აი ამის შესახებ მინდა პირველ რიგში რომ ვისაუბროთ. Უკვე ორი კანდიდატი არის გორი კასპის მაჟორიტარად წარდგენილი. Ვინ არის ეს მეორე კანდიდატი, რომელი სუბიექტიდან არის, ამაზე რომ გვითხრათ ჯერ და შემდეგ უკვე პროცედურები აქაც საინტერესოა. მოგესალმები მაკა, მიესალმები თქვენ მაყურებელს. Კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მოწვევისთვის და შესაძლებლობისთვის, რომ თქვენს კითხვებს უპასუხო. Ესე იგი, კანონით დადგენილ ვადებში, ჩვენი ორგანული კანონი საქართველოს საარჩევნო კოდექსით ვადების დადგენით, გორში არის რეგისტრირებული ორი კანდიდატი, გორი კასპის მაჟორიტარად არის რეგისტრირებული ორი კანდიდატი. Ეს არის ერთი ქართული ოცნებიდან გიორგი სოციაშვილი და მეორე სოციალური სამართლიანობისთვისაც დან მამუკა ტუსკაძე. ვადები უკვე ამოწურულია, შესაბამისად მეტი კანდიდატი ვეღარ დაემატება, შესაბამისად ორი კანდიდატი იქნება წარმოდგენილი ბიულეტენზე, რომელიც დახვდება ჩვენს პატივცემულ ამორჩეულებს საარჩევნო უბანზე მისვლისას. Ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომელიც გვაინტერესებდა მაშინ, როდესაც ერთ კანდიდატზე იყო საუბარი. Როდესაც ერთ კანდიდატზეა საუბარი, დამეთანხმებით, აი საზოგადოების უმრავლესობა ალბათ ფიქრობს, რომ რა აზრი აქვს არჩევნებზე მისვლას, როდესაც მხოლოდ ერთი პირია შემოსახაზი, მით უფრო ცნობილი არის, რომ ეს გიორგი სოციაშვილი კანდიდატი, რომელიც თავდაპირველად იყო წარდგენილი, არის სახელისუფლებო პარტიის კანდიდატი და შესაბამისად ოპოზიციურად განწყობილი მოქალაქეები ცოტა ნაკლებ აზრს ხედავდნენ არჩევნებზე მისვლისას. Თუმცა აქ არის ტექნიკური მხარე, ეს არის პოლიტიკური მხარე, რომელიც არანაირად ჩვენ დღევანდელ სასაუბრო თემას არ ეხება. ტექნიკური მხარე, როდესაც არის ერთი კანდიდატი წარდგენილი საარჩევნო უბანზე და ამ შემთხვევაში ვისაუბროთ შემდეგ, რა შეიცვალა ორი კანდიდატის შემთხვევაში. საინტერესოა, აი რამდენი ამომრჩეველი უნდა მივიდეს, რომ არჩევნები ჩატარებულად გამოცხადდეს. Მინიმალური რაოდენობა რა არის იმ არჩევნებისა, რომელმაც უნდა მიიღოს მონაწილეობა საარჩევნო უბანზე? ესე იგი, მინიმალური რაოდენობა, ბოლოდან დავიწყე კითხვაზე პასუხისგაცემას, მინიმალური რაოდენობა არ არსებობს, რამდენი ამომრჩეველიც არ უნდა მოვიდეს, ყველა შემთხვევაში არჩევნები ჩატარებულად ჩაითვლება, ანუ ზღვარი მინიმუმი არ არსებობს. რაც შეეხება მაქსიმუმს, ეს არის გორი კასპის, როდესაც 20-20 არჩევნები ჩავატარეთ, ეს მაშინაც ეს წესი მოქმედებდა, საერთო არჩევნებს გულისხმობ. ესე იგი, კანდიდატმა უნდა მიიღოს აბსოლუტური უმრავლესობა. ეს არის მოსული ამომრჩევლებს, რომ გამოვაკლებ ბათილი ბიულეტენების რაოდენობას, ნამდვილი ხმები, რაც არის იმ ნამდვილი ხმების აბსოლუტური უმრავლესობა, ანუ 50% პლუს 1 ხმა. ხა ჩვენ შემთხვევაში პირობითად ვთქვათ, თუ იქნებოდა მხოლოდ ერთი კანდიდატი წარმოდგენილი, რამდენი ამომრჩეველიც არ უნდა მოსულიყო, არჩევნები ჩატარებულად ჩაითვლებოდა და შესაბამისად გამარჯვებული იქნებოდა ის ერთი კანდიდატი, თუნდაც ერთი ხმაც რომ მიიღო. ამ შემთხვევაში ხა მოცემულობა რაც გვაქვს, გვყავს ორი კანდიდატი, შესაბამისად ორი კანდიდატიდან ვინც მეტ ხმას მიიღებს, ბუნებრივია აბსოლუტური უმრავლესობაც გამოუვა ნებისმიერ მათგანს, რომელიც იქნება გამარჯვებული, შესაბამისად მეთხმას, რომელი კანდიდატიც მიიღებს, ის კანდიდატი იქნება უკვე წარმოდგენილი ჩვენ საქართველოს პარლამენტში, პარლამენტის წევრად 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე. Ანუ ამ შემთხვევაში მეორე ტური ფაქტობრივად არის გამორიცხული, თუ არ ჩავთვლით ისეთ ალბათობას, სადაც ისეთ უიშვიათეს ალბათობას, ალბათ სადაც კანდიდატთა ხმები 50-50-ზე გაიყოფა. დიახ, ახლა ამაზე სხვადასხვა წესი არსებობს, შუალედურზე სხვა წესი არსებობს, მეორე ტურზე სხვა წესი არსებობს, საერთო არჩევნებზე სხვა წესი არსებობს, იგივეა თუნდაც რომელიღაცა
Magalita ce izleva, mă ori turșie, colo doi subiecte iar gada uite, ce în canon cu obne varom, u câte si ședegi scone, ori candidati gada dis, mă ori turșie. Tu însă ce izleva, tu mă ori da mesame adgrize gasulma, magalitis tu suet pe subiecte, ma tu simraule i kneba, im șem trăuași, sami candidati gada uite, tu zusta tertna irih pe bie knebat, magalitis tu suet pe mă ori da mesame adgrize gasul subiecte. Tu mă ori turșie, ci ghivena irih pe smireven, mașin pirul turșie, u câte si și de gismul că unei candidati trebuie gamarjovul. Agretul Gauks, dat cum ar fi să magalitat registrația sa schimb nișon lui Gauks, romel subiect, e supra adregaiului registrația sa, e subi sa etida i ghiu etanabarih mai veșem trovași, gamarjovul e candidat ikneba. Nu am șem trovași, reon de limo se vulnă, barat cu Gauks, nebriuia gamova, i se rom, ramde nihmitat sa unda gamarjos, e candidat, pact obriuat, mi-o returi gamorit schului Gauks, ikneba gamarjovul. Te xalq nishnatul garam ertikhmis xoalba tsamshim tkhovashi aris gadamsqedi. Sainteresoi qo ratkma undas, me ma interesebs ai chven sakmot gvian gaviget meore kandidatis arsebobis shesakhep, amaze rom visaubrot rodis da registrerida is rogorc chans vadis dasrulebas elo da tu ratkma undas saidumlo ar aris da shegvitli am informatsiis gatsem. Are, ratkma unda, e canon dat genilu, adepși, da registrezi, da, 5 septembrie, da registrații, suada, da, suada, șoris, bolus, acardalu, debia, da, hlobit, pirueli, erti mesame de iho, gasul, adepi, sa, roca, rodisac, registrația, gaiara, zemotahnișnuma, mamukatus, kazes, gulismob, candidat, ma, da, da, uite, ce-i sa, oksa, ce-i comisie, stamjnomaris, nemier, gata, republicna, registrația și da, Cuit, și asta am amisat, biuletan și da, și am ajuns pe loc mepșit, dar mod gândit lichneba, ori candidate. Gheorghe, soția și el, da, m-am mucat uscați. Madloba, am informații, este să fac, da, uite, tehnicul, care se ce n-am ieșit să fac informația de interviu, când da, a fost arti twistin, al lui Shelly Vucuta Medistin, tunca, gargi lichneba, e mai urabil, este să rămân mașin. Es informația vermiho, mocletrom, visa obrot, im detalibze, romelit sarcev, no ubanze, culile pe pisahit, da, deva ma urebos, radgan vici tromesaris, arcevne pisada cuca electronul atmouzat, mismicema, misulam obcevleps, da, ia maserom visa obrot, erter tikit, ha, romelit sa, me ukavici am kithaz vasohicen visa obrot, unca, rodezat se electronul, arcevne bis tema, sair tot zamoicea, electronul, arcevne bis alim vorma, adamian, Gaigo, rom, magalitat, specialul web-gordis, gama, care ne pisa șolivit, ma ca surulia, adgile, dan ședzle, podat, hmismicem. Odi, da, uite, odi, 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 procedura bit, unda mi videt, mainz, sarčevno ubnebze, rahteva. Unda mi videt, mainz, sarčevno ubnebze, da, hteva, rahteva, electronul, tehnologie, bi, rom, li sa șolivitat, ce în gaul, tu verificația asta, rom, li sa șolivitat, mi-o ori aparate, aparatul de aitulis, ჩვენ mier, gaketebul, arcevans, mirebul, hmeps. Este gheț, patara, ce stori pa și uitan, electronul, arcevne, bi, ჩვენ ana și arai, ჩვენ tanaris, electronul, tehnologie, bi, gamoh, enebit, atare, arcevne. Folodam, folodam, estonetia, am tem sopliu și s-a dat electronul, atardeba, arcevne. Ძალიან დიდი მადლობა, მაგა ეს კითხვა რომ დამისვი და ზოგადად ინტერნეტი რო ახსენე. ესე იგი, მე ყველა ეთერში ამას ვამბობდა, თქვენ ეთერსაც გამოვიყენებ ამ შესაძლებლობისთვის, რომ ესე იგი, ინტერნეტთან მიერთებული ჩვენი აპარატები, ვერიფიკაციის აპარატები და ხმისმთვრელი აპარატები არ არის. Anu, aranairi, čareva, veranairi, čareva, internetis, meșobit, vermohteba. Isin, arian, holot, ertmanet, tan, dacă au șirebuli, sincronirom, condes, imistus rom, ormagi, verificații, smtelo barikos. Siahle, isaris rom, kidevert, atara, nuanse, gaoketep, accent, șebohazu, agari, kneba, ese gikneba, gapera deba, čueni, sasurueli, subiectis, tin, arsebulim, holot, ertic, reunda, gaopera tot. Tu oriuve წრეს გავაფერადებთ აპარატი აღიქვავს როგორც ბათილ ბიულეტენს, თუ არც ერთ წრეს გავაფერადებთ მაშინაც აღიქვავს აპარატი როგორც ბათილ ბიულეტენს. Ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ ერთი სუბიექტის წინ არსებული წრე უნდა გააფერადონ ჩვენმა ამორჩევლება. Ერთი კარგი რაც არის კიდევ სინქრონი ვახსენე და ბარემ აქვე ვიყვი, ესე იგი მოსულ ამორჩევლებს მით უმეტეს ჩვენ სოფლად ცხოვრება ამორჩევლებს ძირითადად ერთი და იგივე გვარის ამორჩევლები ცხოვრობენ ხოლმე ერთ და იგივე სოფელში. Ხშირია ესეთი შემთხვევები და რაც თითქოს ცოტა დისკომფორტს უქმნიდა, რიგი შესაძლო იყო რომ დამდგარიყო საარჩევნო უბნებზე. Ეხლა სიახლე რაც გვაქვს უკვე
atumis șemdgom, anu senac ida se șemdeg da acen șuale durdari gare și acen zgulis hob, musul amor cevels, șesaz leglu baus, mi uides nebismier, tauisupal registratortan. Anu agaruțev, tauisi guaris miheduit, ansia și registrații miheduit, registratoris amor cevadan, agadis moces rigebilis, da nikidan martva. Anu nebismier, tauisupal amor cevadan, registratortan, midis amor cevadan, ce s-a mamis atuca is rigebi, romeli ce s-a zluat, opiliho, sarce nu ubneptan, gamoric huliada, zalian misa salmebelia, espactit. Ce s-a mamis atuca sincroni rom vaxeni, aris, oela, arat, și chatul tulisia, dar are sincronii dacă au șirebul. Romel registrator tanețarunda gaieros, verificații procesii. Am omcevel ma, huela aparati, agriți haus, im am omcevel ta rautenuba. Am registrații procesii, electronul iar ogorț mi uhti, ai gaxo salvat holas, mi magalita, sahazam masos, romlitat s-hdevo da holme, es procese, bi procedure, bi am ovart mi iar ogorț. Iar es sahazavit, sievit. Coaux sarcin obnebze, ogond argamoi, eneva imșem trouaș de tuhuela aparatim scobridan argamoi da, tunca aseti pacti. Ai echla magalita, tas ciudmet sarcin obanze, electronul, tehnologie vizgamoc enebit, ce am și asta mozda hubze, ce adam at olkși, șuale durdari gare și ace unebida, arce tu banzem, zgau si șem trouari, coro romelime, aparati scobridan gamosul, cosisero. Ara naclebori aparat, iată, tu ai arciun ubanze, și saba mi s-a timis albatovar, suco la aparat, iată, rulat, ca puci de stac, obrudan gamo, uite, spact obruat gamo, uite, schulia. Ce ai tanic nebian, mobilul, cupe, virat, ca unda, all kids, scausi, tehnicul, nați încit, scadam zadebule, biuat, mețu, au iertesti treneri, cesco, sa arciun ubanac și sadat, tehnicul, utrit, gadam zada, hutasi, monatile romlebiți să arce nu bunezeți armătgenilebi icnebian rogorți armămatgenileba ce s-a zlu rogorți ucoiarian beuri da registrebulebi de arceulebi comisii eurebat beuri partie evați da nișnesc comisii eurebat tu îndați am orceulebi icnebieni se trebuie romlebi tați nobireba supra magali icneba am aglebul icneba am să arce nu utrida ეს ყველაფერი კიდევ იმ საარჩევნო პროცესს უფრო მარტივს გახდის და უფრო გამჭვირვალეს გახდის, რა თქმა უნდა, რაც მეტი ადამიანი ჩაერთვება და ჩვენ სამორჩევნოს ისეთ სერვისს შევთავაზებთ, როგორიც საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციას შეეფერება და შეესაბამება. Markirebis procesi, ჩვენ წინა ინტერვიუში ამ თემას შევეხე, თუმცა წეგან როგორც აღნიშნე, არიან მაყურებლები, რომლებმაც გამოტოვეს ეს ინტერვიუ და ვისარგებლებ შემთხვევით, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. Რჩება თუ არა მარკირების პროცედურა, რადგან ზოგიერთი, ასე ვთქვათ, რელიგიური მრწამსისთვის გარკვეულწილად მიუღებელი იყო ეს. Da, ra procedura bez gaula ma uca, stori da am margire bez gauli česul, am obcelul sama za crom visa ubrunt. Margire bez sitre, da margire bez gaula, procedura ise zalașia, zogadat როცა სისტემა იცვლებოდა ეს მხოლოდ მხოლოდ საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ არ არის მიღებული ეს ხდება ჩართული მხარეები საერთაშორისო ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების სუბიექტები და ასე შემდეგ მათთან კონსულტაციების შედეგად საბოლოო გადაწყვეტილება იქნა მიღებული რომ მარკირების სითხე და პროცედურა დარჩა ისევ ის კი არა დაემატა გადასატანის საარჩევნო ყუთის სიაში მყოფი ამომრჩევლების მარკირების პროცედურაც. Ანუ მადლობა ამ კითხვისთვის კიდევ ერთხელ მაკა და ჩვენს ამომრჩევლებს რომლებიც გადასატანი ყუთის სიაში არიან, ანუ მოთხოვნილი აქვთ გადასატანი ყუთი, როდესაც მიულენ ჩვენი კომისიის წევრები, მათ მოუწევთ მარკირების პროცედურის გავლაც. Ეხა ის შემთხვევა, როცა უღარ საცხადებს რომელიმე ამომრჩეველი მარკირების პროცედურაზე, ჩვენ პირდაპირ გვეუბნება ჩვენი ორგანული კანონის საარჩევნო კოდექსი, რომ ასეთ ამორჩეველს უარი ეთქმება, ასეთ ამორჩეველზე ბიულეტენი არ გაიცემა და არჩევნებში მონაწილეობაზე უარი ეთქმება. Შესაბამისად, ეს აპარატებიც ისეა მოწყობილი, რომ როდესაც რეგისტრაციას, ვერიფიკაციას გაივლის ამორჩეველი, გამოჩნდება სახეზე, შესაბამისად, რომ დაადასტურებს ნამდვილად, რომ ის ამორჩეველია და ფოტოსურათიც გავს და ასე შემდეგ, შესაბამის პროცედურის დაცვით, ამის შემდეგ ხდება მარკირება და მარკირების გაკეთების შემდეგ უკვე იბეჭდება ქვითარი, რომელზეც ამორჩეველი ხელს აწერს და ადასტურებს, რომ იმ კონკრეტულ საათზე და წუთზე თავის პირადი მონაცემებიც ედაის დატანილი იმყოფებოდა საარჩევნო უბანში და ის თავსდება შესაბამისად რეგისტრატორთან ოთავსებულ გამოჭვირვალე ყუთში.
ამიტომ მარკირების პროცედურის გავლა ყველა ამორჩევებს მოუწევს, ვისაც სურვილი აქვს, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. Ასევე აი გადასატანი ყუთი ახსენე, გადასატანი ყუთის პროცედურებიც არის რაღაცა გარკვეულ ასე ვთქვათ სისტემაზე აგებული, როდის უნდა შეატყობინოს ამომრჩეველმა, რომ მას სურს გადასატანი ყუთით სარგებლობა, რა მიზეზების დროს შეუძლია რომ გამოიყენოს და ისარგებლოს გადასატანი ყუთით, ამაზეც მივაწოდოთ ინფორმაცია. Gadasatani quti svatashoris raudenobats ki sheitsvala gadasatani quti shesagib gaundinari ki da romrembis amorchevelta raudenoba gaizarda titueul ubanze da 1500 rom iqo zedazugari gaxda 3000 shesabamisat sheizleba 2 an 3 ubani qopiliqo kondes da gvaqs kidets ekhla motsemul situatsiashis gaertianebuli ert ubnat ai magalitad gorshits gvaqs iseti ubnebi sadats zvelat 3 ubani iqo da mkholod 1 ubani darcha გვაქვს ისეთებიც, სადაც ორი იყო და მხოლოდ ერთი უბანი დარჩა. Იქ, ანუ ძველად თუ ორი უბანი იყო, იმ საარჩევნო უბანზე იქნება ორი გადასატანი ყუთი. Ანუ სპეცჯგუფის წევრები ყავს დამატებული კომისიის წევრებთან ერთად ივლიან სპეცჯგუფის წევრები, რომლებსაც უკვე სამუშაო დაწყებული აქვთ და ამორჩეულის ბარათები უკვე დარიგებული აქვთ. Ეს სპეცჯგუფის წევრები შესაბამის უბანზე მიიტანენ გადასატან ყუთს კომისიის წევრებთან ერთად, ხოლო მეორე გადასატან ყუთს მიიტანენ ან მესამეს, ან პირველს, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში იქნებიან კომისიის წევრებიც და თუ ერთზე მეტი გადასატანი ყუთია, უკვე იმ შემთხვევაში დამატებული იქნება ორი სპეცჯგუფის ორი წევრი. Ეხლა აქვე ვიტყვი, რომ რადგან ვადები ვახსენეთ 18 სექტემბრამდე ვადა გვაქვს რომ ჩვენ გადავამოწმოთ ჩვენი თავი. Ნუ მოვიყვანთ ბოლო დროს, ბოლო დღეს, იმიტომ რომ შესაძლოა მაგალითისთვის ვიტყვი ჩვენი ID ბარათს ან საქართველოს მოქალაქის პასპორტს ვარ დახონდეს გასული და ჩვენ გვეგონოს რომ ვადიანია და ჯობია რომ გადავამოწმოთ, თუნდაც ჩვენი მონაცემები ან თუნდაც შეიძლება რომ ჩვენ სადაც ვიყავით რეგისტრირებული, მეპატრონე სხვა იყოს იმ კონკრეტული უძრავი ქონების და ჩვენ გავგიუქმონ ჩვენი ნებართვის გარეშე, ასე რომ ვთქვათ, რეგისტრაცია. შესაბამისად, ამორჩეველი, რომელიც რეგისტრირებული არ არის, სიაშიც არ არის და ამიტომ ჯობია, რომ ყველა ამორჩეველმა თავისი და თავისი ოჯახის წევრების რეგისტრაცია გადაამოწმონ ნებისმიერ გაჯეტის მეშვეობით, ტელეფონი იქნება თუ, რა ვიცი, ინტერნეტის მეშვეობით, ლეპტოპით, რა ვიცი, შეუძლიათ რომ შეებრძადრიან საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის საიტზე და გადაამოწმონ თავისი თავი. გადასატანი ყუთის მოთხოვნა შეუძლიათ 20 სექტემბრის ჩათვლით 18 საათამდე ჩვენს ამორჩეულებს და შეუძლიათ მიმართონ თავის უბანზე, სადაც არის საარჩევნო უბნის ცენტრი და იქ უკვე უბანი შესაბამის პროცედურას გაატარებს და უკვე გვაქვს მიღებული განცხადებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვათა შორის ეტლით მოსარგებლე ამორჩეულებზე ვიტყვი, რომ თუ თავისი საარჩევნო უბანი, ანუ რომელშიც არის რეგისტრირებული, არ არის ადაპტირებული, შეუძლია მოგმართოს ან საოლქო საარჩევნო კომისიას, ან საუბნო საარჩევნო კომისიას იგივე ვადებში და ნებისმიერ ადაპტირებულ საარჩევნო უბანზე, რომელიც იქნება ადაპტირებული, რა თქმა უნდა, მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. Ეხა ის შემდეგი კითხვა, ფაქტიურად რომელიც უნდა დამესვა, არის ძალიან ახლოს იმასთან, რაზეც ახლოს საუბრობდით. Რამდენად ინკლუზიური არის აი ეს გარემო თვითონ საარჩევნო უბნებზე? ახსენე, რომ მათი ნაწილი არის ადაპტირებული. არაადაპტირებულ უბნებთან დაკავშირებით ეტლით მოსარგებლეებისათვის გასაგებია, რა შესაძლებლობა იქნება, მათ უნდა მოითხოვონ გადასატანი ყუთი, მაგრამ მაგალითად უსინათლო მომხმარებლებისათვის თუ არის გარკვეული პირობები შექმნილი და როგორ უნდა მოიქცნენ საარჩევნო უბანზე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, განსაკუთრებით აი ამ ჯგუფზე რომ ვისაუბროთ? Ჩვენ უსინათლო ამორჩეულებისთვის ქონდა ხოლმე ბრაინის შრიფტით დაბეჭდილი ბიულეტენები, რომელიც ასე რომ ვთქვათ, ფარულობის პრინციპს ვარ ღვევდით, იმიტომ რომ თუ ერთი იყო მაგალითისთვის ვიტყვი უსინათლო ამორჩეველი იმის კონკრეტულ საარჩევნო უბანზე, როდესაც კომისიის წევრები ითვლიდნენ ამ ბიულეტენებს, რომელიც იქნებოდა ბრაინის შრიფტით დაბეჭდილი, ანუ იმ კონკრეტული ამორჩეულის ფარულობის პრინციპი დაერღვეოდა. 2019 წელს საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციამ ჩარჩო ფორმა გამოიგონა ისეთი, რომელშიც
როგორც სხვა ამოჩრილებისთვის იგივე სახის ბიულეტენი თავსდება, მას აქვს ამოჩრილები და ზედ ამ ამოჩრილებში არის ბრაილის შრიფტი დატანილი, ანუ უსინათლო ამოჩრილებს მხოლოდ ამხოლოდ Registratorii valdebulia rom, ce am avut valos, romeli numris șemdec, romeli numeri subiecti modis, da, uke, ik motau sebis șemdec, usinatul am ovcheveli, olguar, dahmare bisgare, și titon, am șemtua și uke, aperadeps, da, manam de hazau, da, mistui sa surul subiect. Amitom, parul obis principii, țagare, rugăvate, rogur, sua am ovcheveli, sau trigive sa his, biulet, eni gacinia, im usinatul am ovcheveli sa. Rațe, am țirem credul am orcelui zgau, ce în lupe bi, om, da, ați satuale de acea sarșie, a nase șemdec, da, se șemdec, da, ce nic amit uzrunul cort, magalitat cu dasmena dacă e tebuli am orcelui bistu, special un postere bi gau scamocrului, da, ce ni Sacratul Central al Sacratului Comisiei Departamentit, am cu trhitați mușa obsrom, ce în rogor unda miudget am zogadat ce zgudul și s-a zlăbluvit cone am omceul lepsta, dar adgan este tip magal serios tau azot, dar arăța tamasa cu cațeului, ce și s-a bamisat, am cu trhitați o art, gadam za de bule, dar ce închide o ațudit, ce în ubnist eurep sau unul Sacratului Comisiei Eurep, am zgausi sahit informații asta. Ehați mi din areop să ai dresați o ghiuie să ai training. Ai bolok, itho, ce ne-am zis, ține gadat se mașit sui sau bret, tunca, care e kneba, e hați can martot, bolok, itho. Rodesat sa tehnologie, pse gadget, pse midi sau bari, electronul moțobil, pse midi sau bari, ideverti, gupie se odkat, romelica, gargol, zila da iam, șe se zile, lobe, pse verplop, saris, gargol, asak, zemot, opia, da mi-a nebiș, gupie, romle, ma țarician, zgausi gadget, abis, mohmareba. Mis semeni sini chmas rom ertis mkhrivarda irhost ored mati archevanis parulobis principi da meores mkhriv shezlon ai am tehnologiur detalebshi garkova am kutkhitats izrunda saarchevno administratsiam es shesabamis ma samushao jgupma miigo es gadatsqetileba shemdeg yuridiulma Departamentul Mazda, șemte cu care Sacratulul Central Mazda, șemte comisia, gaitana scutom Mazda, e sa kitri, am kutrit, mogarebulia, dar rogor. E sa egi, imam ovceul, suisat, titon arșe udzlia, rom, tauisi helit, gaketo, sarceoani, maxim trovașim, holodam holod, schoam ovceul, ehmareba, gabina, și anu, când ești creșteno, vaș copni, suflebi, scone, arcet pisara, aux, amisi uplebam, holodam holod, schoam ovceul, Holo, როდესაც მიუა ხმისთვლ სპეციალურ აპარატთან, თუ მას გაუჭირდება და თვითონვე იმ ბიულეტენს ვერ მოათავსებს, რომელიც კონვერტშია ჩადებული და ვერ მოათავსებს აპარატში, ამ შემთხვევაში საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ყოველთვის უკვე დილის 8 საათიდან 20 საათის შემდეგაც, ანუ სანამ ამორჩეულთან ნაკადი იქნება, დგას იმ აპარატებთან, ხმისთვლ სპეციალურ აპარატებთან და მას უფლება მიეცა, რომ თავისი Helit, დაეხმაროს და მოათავსებინოს ხმისთვლ სპეციალურ აპარატში ბიულეტენი. Იქ ფარულობის პრინციპი არ ირღვევა, იმიტომ რომ რეგისტრატორებს ბიუალდებულები არიან, რომ თქვა, რომ ბიულეტენი უკუღმა მხრიდან, ასე რომ თქვა, ანუ გადმობრუნებული მხრიდან მიაღებინონ აპარატს, თუმცა სწორადაც რომ ეჭიროთ, მაინც არ დაირღვევა, იმიტომ რომ ის არის ჩარჩო კონვერტში მოთავსებული და შესაბამისად აპარატი ისე მიიღებს, რომ ჩარჩო კონვერტი დარჩება ხელში, ეს იქნება თვითონ ამორჩეველი თუ იქ საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე და დატოვებს და ამის შემდეგ ტოვებს უკვე საარჩევნო უბანს ამორჩეველი. Მოკლედ, ანუ ნებისმიერ ამორჩეველს, ვისაც არ უნდა გაუჭირდეს, უკვე ჩვენ უფლება აქვს საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომელს, რომ დაეხმაროს ბიულეტენის აპარატში მოთავსებაში. Mindea madloba githra, plevan, nimisat srom, kide vartal, da, ehmara, chuan sa maqurebel sta, potentiu ramov ce o srat pronda, iam detaliu și gargoivași, da, madloba nimisat srom, githari si ahlișe sa hevat, stagem și tobe vina hamtis. Madloba, tkoi, na hamtis.